დღეს ჩვენ რასაც გავაკეთებთ ეს იმერული ესკიზები რო დავარქვი აზიურად, გავაკეთებ მწვანე ლობიოს და ისპანახს. აღან მწვანე ლობიოს გავაკეთებ ცხარე აზიური სოუსით, ანუ ჩახრაკული ისეთი. ფოთაშორის საქართველოსში ძალიან პოპულარული გახდა ეს აზიური საკვები და თაშე ონლაინ გაყიდვებში, ანუ დელივერიზე რაც მოდის, ლიდერობს აზიური და რატო როგორ ფიქრობთ? გემრიელია. გემრიელი ქართულიცა, ხო, და არა მარტო ქართული. აი მე რას ფიქრობ, იცი და სადაც ცხოვრობ, ალბათ იმ საკვებზე ეჩვევი და მე გინდა რომ უფრო ეგზოტიკური რაღაცები გასიჭო. მე რომში ხანდახან რაღაცა აი პირის გემო მინდა რომ გამეხსნას და რაღაცა ძალიან გემრიელი გავსიჭო. სულ მინდა ან სულში მინდა ან აზიური მინდა. აი რაღაცა ჩვენს რეცეპტორებს ან კარგად მოერგო ეს აზიური საკვები და ამიტომ იქ რაც გავსინჯე მე და ფხალი, ვთქვათ ისპანახის ფხალი გავსინჯე და ასევე ლობიოს ხალი იყო, ესე გადმოვა აზიურებ და ვიცით კიკი, ეხლა დავიწყოთ მე ეს მოწალული მაქვს უკვე მწვანე ლობიო. კი ბატონო. და დავჭრი. ჩვენი ზეთში მაგაც ხა იცი რა მინდა, მინდა რომ ყველა ესე იგი დასავლეთში უშვება დაღერღილ წიწაკას. ცოტა მოუმატოთ. მე კიდე მინდა რომ მარტივი ჩილი სოუსი გავაკეთო, ანუ დაღერღილ წიწაკას ჩავყრე, ანუ გაცხელებულსაც დავასხავამ ჩვენს ჩილი წიწაკას და გამოვა ეს არომატები. ის ჩვენ რომ მოგწონს აზიური განმოებში, ეს არის რომ ცოტა სხვანაირად აკეთებენ ამ დაღერღილი წიწაკას. კი, ფორმა აქვს სხვა. კი, კი, სხვა. ამას დავჭრით მწვანე ლობიოს და ყველაფერს ძალიან მაღალ ცეცხლზე მოვთუშავთ. დავასხავთ აზიურ სოუსს. პრინციპში ეს აზიური საკვები ძალიან სწრაფად მზადდება, თქვენც ალბათ ნანახი გექნებათ. ბოკებში ან ბოგზე, რა თქმა უნდა, ბევრი გემრიელი გამოდის და ეხა ესეც რო იმერეთში ბოგზე გააკეთონ ეს აზიური ვარიანტი, იმიტომ რომ იქ ბოკი რო ატრიალებ დიდ ბოგს ცეცხლზე, ის ყვავილი შიგნით ტრიალდება. კარგად ხდება ჩაბრუნება. ძალიან მაგარი არომატი და ის გამოდის. მოვიმარაგებ ყველაფერს დასაჭრად. თქვენი ისმი და შეგიძლიათ პლანტას ერთი სტაფილო მინდა. რა სუძან აბა როგორ? აბა როგორ? მე ასევე მაქვს მოხარშული ლობიო, რომელსაც ასევე შევწვავთ კმელხარესოლში. ხო? ისე რა მინდა, აქ მინდა უფრო მაღალი ცეცხლი და ამას გავწევ, გამოწევ ხოლმე. ერთი ცალი სტაფილო მინდა. ერთი ცალი სტაფილო, ახლავე, რა პრობლემაა? აქ რაღაცა მიკვეთვა. აქ წეს ის იყო რა ქვემო. ცოტა ხორჩოპია მეორე. გაგი გაბალო ეს დაფილო თუ მოგაწოდოთ. აი პირდაპირ დამიდეთ. ესეც ხო იმაში. აი აქ შეიძლება გონცა. დიდი მადლობა არჩილ. არაფერს. ამ დაფილოს ესე დავჭრი და ესე იგი მე ვარ წარმომადგენელი, ასე თქვა, ჩვენი პროექტი იყო ეს გასტრონომიის ასოციაციასთან ერთად, გასტრონომიული ტურიზმის ბიზნეს ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი ვარ და ეხა რახან ვიყავით ჩასული და ვნახეთ ეს ჩვენი ტურისტული ადგილები, ანუ გასტრონომიული ტურიზმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი. დიახ. კიდე დაუფიქრეთ შეფზარეულები, ანუ ვინც ვარ მეგობრები, ერთად ყველა ერთმანეთს ვისმობთ. და მივხვდით რომ შემდეგ ჩასვლაზე, შემდეგი რეგიონის მონახულების დროს აუცილებლად რაღაცა ახალს ვასწავლით. ან მინდა რომ უფრო მეტი რაღაცაები შევაჩვენოთ. გაჟიარება მოხდეს რა თქმა უნდა ორივე მხრიდან. იმიტომ რომ ეს ძალიან კაია რომ ჩავდივართ სინჯავთ ამ ყველაფერს და თავზე გვევლებიან საოცარი სტუმართ მასპინძლობა და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც ეს გახურდა. ამ იმას ვერ ვეგუები. ინდუქციურს. ვერ ჩვენ, მაგრამ აგერ 10 წელია უყურებთ. და ეს ესეც ვერ გახურდა. ხო, იმიტომ რომ ის არ არვარ გაისიქით ასე. ბაროს ეს ახლა მე მგონი ამას უცებ სამაგიერო ჩვენ წირდებია რომ გამოგიცვლითო. აა, ზარეულისთვის ხათაშორის ძალიან ეს რთულია. ინდუქციურ ცეცხლია საჭირო ცეცხლი. ეხლა ეს ისევ გამოიცხო, ხო? ა, მე მეხედა მაგას. აი, ეს ჩამირთელი კი ეს ძალიან არასკევს მე ისო ასე მოიკითხავს ხოლმე ეს ეს ნუსხა აქვს საგვარეულო, ვინც მოსაკითხია და ჩვენ ამასობაში გავაკეთოთ აზიური სოუსი, რომელსაც უცებ მოვასხავ და ერთ წამში ყველაფერი მზად იქნება. ესე იგი, ამაში გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა, ნიორს. კი ბატონო. მე მგონი ნიურიზა წიწაკის გამო მოგწონს ჩვენ აზიური რაღაცა, იმიტომ რომ ძალიან და კიდე კოჭა ალბათ, არა? ჯინჯერი. ხო, ჯინჯერი, მე ჯინჯერს ვეძახ. ჯინჯერსაც გამოვიყენებთ გემოსთვის, ესე. ამას დავასხავთ ნიური ჯინჯერი. სეზამისეც, ის არომატი რომ მისცეს აზიური. გემრიელად.
არაფეთქდა ესე იგი. Ара, დავასხავთ სოიოს соус. Оп, კი ბატონო. მაგის კარაში არ გამოვა. ჩვენი ხო, სოიოც პირდაპირ დამახასიათებელია. ეს ცოტა ერთი ცალი მაინც რომ გამოძრავდება, მომეცით და აქეთ გადავასხავ. სოიოს. მოძრაობენ. მოძრაობენ? დაიწყეს. Всё, ამოძრავდნენ. ხა შეხედეთ, ანუ ამას ჩვენ მე მინდა რომ გამოუყანო. А, цицакараში წყრია იმაში ჩაასხავთ, ხო? აი, ხე ცოტა цицакას გადმოუყრი და ეს ანუ რაც მოგწონთ თქვენ აზიურ გემოში, სხვანაირი ჩილი გემო რო აქვს, ესე ამას დავასხავთ. ხე შეშხინდება. ვაა. და გამოვა ჩვენი ჩილის ეკი. ანუ ჩეულებრივ, იქ ესე ჩეულებრივად ძალიან გემრიელად აყენა, ისეთი кайია. მე ხ რესტორანში რა ხან მუშავია და ვიცი ეგ სპეციფიკა და მე საუბრობდით იქ რატო არ გამოდის ეს შეფსარულებს ეკითხებოდა რა ესეთი გემრიელი რატო არ გამოდის რესტორანში იქ რესტორანში მე პატრონე გითulis რამდენი უნდა გამოიყენო არ უნდა გამოიყენო რამდენი უნდა გამოგივიდეს თუ იღირებულება აწონო დაწონო ყველაფერი ხო ციფრებში გადადის ყველა ციფრებში გადადის რო ჩადიხარ და ჩიშკა რო აღხებდა მე ამას ყველაფერს თვალით ვაკეთებო და აკარა გემრიელად ნიგოზი და არაფერია ყველ ჩემიო სასწორი თვალიო იმიტომ გამოდის გემრიელი მივიდა ეზოში მოწყვიტა წვანილი ბატონო ყველაფერი ანუ ესეთი რა თქმა უნდა თბილისში არ არის ეს დავაბრუნო ეს ცოტა ხანი აქეთ იდო სამ მე მგონი ძალიან სტრაფად ცხელდება და იყოს ესე კი ბატონო ესე იგი ჩვენ ვაკეთებთ ახლა соус რომელსაც მაგას მოვასხავთ ამაში დავასხი სეზამიზეთი სეზამიზეთი სოიო სოიო ნიორი ნიორი იმდენად მარტივია რომ განია ძალიან ბევრი ახლა მაყურებელი თუ გვიყურებს გამოიყენებს ამ რეცეპტს ხო მაგრამ უნდა ვასწავლოთ კარგად თან ანუ ბალზამიკო ცოტა ის სიმშავე რომ ისწეს ოდნავ ანუ ამასთან შაქარიც აქ შაქარს ისედაც დავამატებ შაქრიანი სიმშავე შაქრიანი ხო ხო ეგ არის ამ აზიურ კერძებში ყველანაირი გემოა ხარეც არის ტკბილიც არის მომჟაოც არის უმამიც აქვს ყველაფერი აქვს ხო ანუ უმამია მთლიანად ეს რაც ხსნის მე პირის აბრა მე ძალიან მიყვარს ეხლა ერთი სული მაგ ლობიომდე და ბენანდე მივიდეთ ამ აზიური გემოებიდან თან დროც კი მირბის მირბის პირს უწუწებსაო ერთმა გავსინჯო აურა კაია ძალიან მიყვარს ცოტა დავამატებდი ამას. შენაიდი. სეზამი დავამატე. სეზამიზეთი ხო? სეზამიზეთი რო იგრძნობოდეს. ისე სხვათა შორის გარდა ლობიოს, მწვანე ლობიოს, შეგიძლიათ ეს ვარიანტი გააკეთოთ ეკალათით. აჰა. განძილით. ყველაფერი შეგიძლიათ ყველაფერი ერთმანეთში აურიოთ, ან მაყურებელს შეუძლიათ ყველაფერი ერთმანეთში აურიოთ და უბრალოდ ეს соуსი დაასხას და მიიღოს ეს აზიური გემო და ცოტა ახლა მარხვის პერიოდში ყველას მომბეზრდა მე მგონი. კი, კი და გვინდა რაღაცა გამორჩეული, რა ცოტა სხვა ნიშნები. ეხლა რასაც მისავთ, არის გავაცხელოთ ეს მაქსიმალურად. გამოვიყენოთ ზეთი, მაგრამ კარაქიც მინდა ცოტა რომ დავამატო მაპაციებს, ცეცელი პარასკევის გამო. რაღაცა მინდა რომ აიცა. ურპაკის მწვანე გაწყობთ. მწვანეფერი. მწვანე ცითელი რომელი. კი არის რა განსხვავება მწვანეს და ცითელს შორის. მაგ ყველაფერს ნელ-ნელა მოგაწვით ჩვენ ეგ არ არის პრობლემა. ან თავარი არის რომ რა დოზა უნდა ვისმაროთ ეგ. ესე იგი ეს გაცხელდა, დავასხათ ზეთი. პანეში არის ორგანული караკი და წითელი არის კლასიკური караკი მოკლედ. караკი კარა. პანეფერი გულისხმობს იმას რომ 100%-ით ზეთს დავუმატებ მაშინ მე ცოტა караკს. ძალიან მიყვარს караკს. აზიურ საკერძებში არ ხმარობენ караკს, მაგრამ ჩემთვის აი. არა ხო? არ ხმარობენ. მე რაღაცას რო ცენარეულზე არც ეთქუნის. აბა თუ ხდუხეთ, ეს ხო ჩართულია? კი, ოდნავ დაუწიოთ რა დავწვათ. პირველ რიგში მოუთუშავ მოხარშულ ლობიოს. აბა, მიდი, მიდი, არ შეგეცხას კონცა. არა, აკ. ამასაც კარგად შევწვავ. ხო, გაითუშავ. არა, არა. ვოკი რო ქონდეს საკაიცნება, მაგრამ აქ რო ცეცხლებიათ, მე მგონი არ შეიძლება დახურულ ცეცხლში და იმიტომ არ გავხო. ხო, არა. ვერა, ცეცხლი ვერა. იმიტომ ვარ წამებაში. ეს მოვთუშეთ. ძალიან მინდა რომ ფერისთვის ცოტა სტაფილო დავამატოთ. კი ბატონო. კიდე ქართულ ელემენტს დავამატეთ. ხო? კი, ძალიან მიყვარს ეს კოწახური ჩირი. აუ, სიმინდიც ხო არ მოუხდება? სიმინდი მინდა რომ ბოლოსკენ მოხდა. ვიფიქრე მაგაზე დავინახე რო იდო და მგონია რომ ძალიან მოხდება, ცოტა ჭრელი და ლამაზი გამოვა. კარგი ბატონო. რომელი სიმინდი მაგვაცა?
ბონდული ესე ბონდული მინდი ხო არა ეხა უწიოთ ეს ამასე დავაჭიროთ ისევ აწიოთ აჰა მწვანე ლობიო წამოდი ესე მოწალული აი ამ ფერთა გამაზე გიჟდები ხა გაფერადდა კი ეს ეხა მოით თუშება მაღალ ცეცხლზე იცი ამინ და აქ პატარა კოსი ჰები იარარარა ეს ძალიან გემრიელი უნდა იყოს ა ეს იმისთვის გვინდა ჩვენ გვინდა რომ მე დავამატოთ ან ეხა ხო სხვა ხაზიურ სამზარეულოში ძალიან აქტუალურია და უბრალოდ ბოლოსკენ გამოვიყენებ ამ მწვანე ხავს აი ესე რამე არ დამჩეს ვოტ და ეხა რას ვაკეთებ მთავარს იცით ანუ ცოტას დავამატებ წყალს ხო მოგდის მოდესაც წყალი კი კი ოდნავ წყალს დავამატებ და დავამატებ სახამებელს რომელიც დავდე აგერ აა შესასქელებლად ხო ეს სიბლანტე ხა მაგ წანთა ზილ სამზარეულოში არაფერი არა განსაკუთრებული უბრალოდ ისა აქ რა ქვია სიმინდის სახამებელი აქ დამატება და რამდენი დაგვჭამთ ამიტომ მეორე კერცაც ვაკეთებ თუ ის ერთად უნდა ექვსი წუთი გამოკლეთ თქვენი წოდეთ აჰა მეც არ აღწერა ასე ჩუმია ჩემთან ესე იგი გავაცხელოთ ხოა ნახე ხოა უყურე წამოიღო წამოიღო კი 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 ფერსაც აძლევს გემოსაც იმდენად მარტივი მოსამზადებელი აი ესე ყველაფერი ქათამიც გააკეთოთ ხორცით და თითქოს ცოცხლად არის ეს ყველაფერი რა აი რაღაცნაირად რაღაცები კიდე ემატება ნავაროტკები მაგრამ ამ შემთხვევაში ფოტოგრაფს მე ქათამს ვაკეთებ ხოლმე ძირთად აზიურად მითუმეტეს ესეთი არჩევანი გვაქვს ნუ სპეციფიკი ბატონო სხვადასხვა ნაჭრები და თან როცა იცი როგორ ხარისხიან გარემოში მოდი ახლა გავუკეთო ცერვირება ერთ თუმავას მოასწრებთ მეორე ეს აი მოგხადოთ კი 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 უცებ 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 მე გასიჯოს ვერ მოასწრებთ ამგან ყველაფერს მოასწრებთ მართლა მაშინ აი ხედავთ ნოსტეს სამფლობელოს მე მეკონა ეს ნოსტეს სამფლობელოა იმიტომ ყველანაირი სტანდარტის დაცული არის ეს ჩვენი ნოსტეს ქათმები კუჭი გინდა ღვიძლი გინდა რაც გინდა ფთა გინდა გვანცა ბარკალი გინდა ინატრე სულო და გულო გადმოიღე დაყარე და მერიკორო შემპილა თან ესე იგი ყველა პარასკევს გექნებაო იმაქვს მაგრამ არ მიზადებს ან ბონდველი არ დამიჩაგროთ ხო მითხარით სიმინდს ბონუსს ბონდველს არ დაგიჩაგროთ ხო იმიტომ რომ ეს სპეციალურადაა მომზადებული და მოკრეფიდან 4 საათში შეიძლება მისი კონსერვაცია და შენახულია გავაკეთებთ ის ანახს ხო გვანცა კი ბატონო ბონდველი ჩვენი გადაცემის სპონსორი გახლავთ ეს არის უმაღლესი ხარისხის ჯანსაღი ბოსტნეული იმ თითოეულ კილოში რომელიც უკვე გვხვდება მაღაზიების თაროებში და აჩიკობს სწორად აღნიშნა რომ მოკრეფიდან 4 საათში ხდება კილოში აბა რანაირად მოკლედ ეხლა იგივე პრინციპით ჯინჯერს, ნიორს, სეზამისეთს, ბალზამიკოს და სოიო სოუსს ავურევ ერთმანეთში, რომ ცივა შევაზავო. და დავუმატებ ჩვენს ზეთს, რომელიც ჩილის ზეთს. ხო, და იმაზე დამავიწყო ჩილის ზეთს, რომ მოვასხავ მე გასინჯვის დროს. ხო მოვასხავთ, არა უშო. კი, კი. და ამის კანახს შევაზავებთ. და ამ ისპანახს შეგიზავთ, მოვაყრე კიდე მარილიან მიწის თხილს და თქვენს გემრიელ ბონდუელს. დიახ, გავხსნი მაშინ. არ ვიცი, გვერდიდან ამ მარტივი თუ არის, მაგრამ მიყვარს ეს გემოები ძალიან. ის ჩართული ხო არა კონცა? აი ხო გამორთე, ჩართული იყო. აი ეს ისიც ხო ხელით მუშაობენ ერთი ყველაფერს ძალიან გემრიელად აზავებენ და ესე ძალიან მინდა რომ გაგასინჯოთ ამას ყველაფერს პირდაპირ მიწის თხილს აი ესე ძალიან დიდი ბოთი უბრალოდ კითხვას დავსვამ რა აი ხო რასაც გვიმზადებთ მაგასთან ვერაფრით ვერ დავაკავშირებ სოფლის ნობათის გამომცხარმა წონს ვერც მივატან
I'm not sure. Ազիաս թարս աբերձնետի շեմ ոյի խարը։ Կավա մե գոբրով։ Ինձիրա, սիտք բողակ, մե արգամի սինջա։ Սիտք արգագի սինջա։ Հաս մե ուղնում։ Հաս ամում։ Միդի էչ։ Ispana Hurtaba Zanon, Tota Cartel, Shazawa Bulisunula, but the Mangas Kagi kept the Hadro for the Sandy, the Siamo. I said Ixemovina. Aha, Vambo, the Mericosan Tatromohot, Medaga Hodrept, Gamuns Hortas, Arajanitz Wickneva, Magda, Merzets, Damats on it. I'm going to go to the house. Схвата შორის არაერთხელ მქონდა ეგ კითხვა რომ ეს ტკბილ ცხარე соуსი რომელიც იყიდება გამზადებული და საკმაოდ ძვირი ღირს და თან 1000 კონსერვანტი აქვს და თვითონ შეუძლიათ მოამზადონ მეორე ცხირი არ მაქვს მაგრამ არ არის პრობლემა აზიური უი გვანცა ის ძალიან დიდი მადლობა გვიხარია რომ იმას პინძლეთ დღეს და ამერიკოს მადლობა რომ თქვენი თავი გამოგვიგზავნა. ამერიკო მადლობა კიდევ. ამერიკო წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა ამერიკოს. და ჩვენ დაგემშვიდობებით გვინდა წინასწარ მოგილოცოთ წინვალე აღდგომა და გისურვოთ ყველაფერი საუკეთესო მშვიდობა და ბედნიერება ეს არის უდიდესი რელიგიური დღესასწაული და მინდა რომ ყველაფერი კარგი მოიტანოს წინვალე აღდგომა.